Палестинის ყოფილი ლიდერი შესაძლოა რადიოაქტიური ნივთიერება პოლონიუმით მოწამლეს. ეს დასკვნა შვეიცარიელმა ექსპერტებმა გამოაქვეყნეს. ავადმყოფობის ისტორიაში წერია, რომ იასიფ არაფატი 2004 წელს ინსულტით გარდაიცვალა, თუმცა მის შესაძლო მოწამვასთან დაკავშირებით უამრავი ვარაუდი გავრცელდა. გასულ წელს მისი ცხედრის ექსგუმაციაც მოხდა. შვეიცარიელი ექიმების დასკვნაში აღნიშნულია, რომ არაფატის სხეულში დიდი რაოდენობით რადიოაქტიული ნივთიერება აღმოჩენილი. ამ ინფორმაციის გავრცელებისთანავე პალესტინელმა პოლიტიკოსებმა მათი ლიდერის მოწამვლაში ისრაელი დაადანაშაულეს. ისინი ამ ვერსიის გამოძიებას ითხოვენ.